მოკლედ მეგობრებო, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ 7 ივნისს ნიუ-ჯერსიში, ნევარკში გაიმართება ჩვენი მსოფლიო ჩემპიონის მერაბ დვალიშვილის განმეორებითი რემატჩი შონ ომალისთან და მოკლედ ყველა ერთად ვირაზმებით. არ ვიცი, შემოგარენი ძალიან დიდია ნიუ-ჯერსთან, სადაც ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს და მერაბი გვპირდება, რა თქმა უნდა, გამარჯვებას და ბილეთებთან დაკავშირებით სასიხარულო ამბავი გვაქვს. ჩვენ ვაკეთებთ ქართულ სექტორს, კომპანია GEO Events-ი, გავუკეთებთ ბილეთებს რეალიზებას და რა ვიცი, მერაბ, უთხარი ხალხს, რომ დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ვიქნებით ნიუ-ჯერსში და ნუ რა თქმა უნდა მე ჩემ საქმეს გავაკეთებ, ღმერთის წყალობით ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ გავიმარჯვო. ქართველების სექტორი იქნება ცალკე და ანუ ერთად იზრდება, ნუ არ იქნება შერეული მაგალითად სხვათან ერთად და დარწმუნებული რომ სხვა ძალა და სხვა ჟიამული წამოვა იმ სექტორიდან და ვისაც უნდა ქართველების გარემოში ჯდომა, კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ იმ სექციაში შეიძინოთ ბილეთები და მადლობა ყველა ქართველ გულშემატკივარს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, სადაც ხართ გულშემატკივრობისთვის. მოკლედ 7 ივნისი ვიცით უკვე და მერაბი მზად არის ბრძოლისთვის და ჩვენც ქართული გულშემატკივრები ვიქნებით მზად, რომ ტრიბუნებიდან გავამხნევოთ ქართული სექტორი. მადლობა ჯეო ივენთს, რომელიც ამ ყველაფრის ორგანიზებას გავაკეთებთ და აი აქ რომ ტელეფონის ნომერი დაეწერა, აი ამ ნომერზე დაგვირეკეთ ბილეთებთან დაკავშირებით, რადგან რათა უფრო სწორად ერთად უგულშემატკივროთ ჩვენს ჩემპიონ მერაბ დვალიშვილს. წარმატებები მერაბს და წარმატებები საქართველოს, როგორც ყოველთვის. ბაი.